მე და მია ისევ დაგიბრუნდით ამანათებით. ვიცი რომ ძალიან ბევრი ელოდებოდით, ძალიან ბევრი კომენტარი შემომდიოდა ხოლმე. წადი მია სენ და მერე მოდი, ერთად გავხსნათ. დღეს მოვიტანე 10 ცალი ამანათი, სპეციალურად დავარჩიე გრძელები. სულ ესეთებია, ნახეთ, სულ გრძელი ამანათებია, 10 ცალი ამანათი არის. სანამ გახსნას დავიწყებ, მინდა გითხრათ, რომ ამანათების შემოტანაში პოლონეთიდან დამეხმარა ამანათების გადამზიდი კომპანია Georgian Time. ჩემი მხარდამჭერები არიან ერთი სიტყვით ამ ამბავში. სულ ყოველთვის მეხმარებოდნენ ხოლმე და ახლაც ძალიან დიდი პარტია ჩამომივიდა და ნელ-ნელა გავხსნი. ჩამომივიდა ზუსტად 12 დღეში, ანუ ამ ბოლო დროს ძალიან მალ-მალე ჩამოაქვთ ამანათები, ძალიან კარგი სერვისი აქვთ. მე უკვე 5 წელია ამ კომპანიით ვსარგებლობ და ვუწევ რეკომენდაციას არა მხოლოდ იმიტომ, რომ 5 წელია მე ვსარგებლობ, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად ჩამოაქვთ და ძალიან ხარისხიან და არც ერთი ნივთი არ დაზიანებულა. ჩამოვიდა 100 ცალზე მეტი ამანათი, ძალიან ბევრი ჩამომივიდა. ასევე ეს ამანათები გახსნის შემდეგ რა იქნება გადახარისხდება და გაიყიდება ჩემს ვებგვერდზე დაკარგული ამანათები.გ, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ აი ესე. ხოლო Georgian Time-ის გვერდი Facebook-სა და TikTok-ზე შეგიძლიათ ნახოთ აი ესე. ლინკებს დავტოვებ კომენტარებში. ეხლა დავიწყოთ ამანათების გახსნა. ჯერ გადავალაგებ ყველაფერს იქითკენ რომ მქონდეს აქ ადგილი. დავიწყოთ მოდი ამით. აი ესეთი. მსუბუქი ამანათია, ყუთი ძლევს შიგნით, სავარაუდოდ ერთი ნივთი იქნება. მოდი დანას მოვიშველიებ გასახსნელად. პატარაზე ყუთს ვაზიანებ ხოლმე, მაგრამ ნუ არა უშავს მე მგონი რა. აჰა. რაღაც ისეთი დევს, რომელიც დარწმუნებულობა უკვე არ მომეწონება. აი ეს რაღაცაა, მეგობრებო. რაღაცა გაჯეტი არის, ხელის გაჯეტიო რაღაცა, გავხსნათ. მე მგონი ანკესია? მე მგონი ანკესია. თუ არ ვცდები, ინსტრუქციას თუ გადავხედავთ, ანკესს გავს. ეხლა განახებთ კიდევ ყუთში რა დევს. აი ესეთი რაღაცა დევს ყუთში. აბა ვიღებ კიდევაც და ვნახოთ რა არის თქვენთან ერთად. მე მგონი ანკესის რაღაც შემადგენელი ნაწილია. ხო, ესე უნდა დაიჭირო, აქ ესე უნდა დააყენო. მე მგონი არის ანკესი. შემდეგ შეგიძლიათ ჩემს საიტზე გადმობზანდეთ დაკარგული ამანათები G, იქ უკვე ნანახი მექნება რა არის, ფასი დადგენილი მექნება რა იღირება, გადახედავთ, გააკეთებთ საიტზევე შეკვეთას და მოგივათ კურიერი მოგიტანთ ადგილზე, საკურიერო მომსახურება თბილისის მასშტაბით უფასო არის. თბილისს გარეთ უკვე მერე დაილაპარაკებთ იქ ოპერატორთან. პირველი ნივთი არის ეს, რომელიც აი ესე გამოიყურება კიდე დავაზუსტებ.